მაგები რატომ ჩამოგაწერა სახელმწიფო მოწყვლის ნახევარზე მეტი ვარ გოგახა ინდრალა წყობიდან ისე გამოვიდა რომ ჯერ ტევ პირველის ჟურნალისტის მანქანის კარიერა შემდეგ უფრო ანერვიულდა და ცდილობდა მძღოლს კალთაში ჩაჭრენა სანაგუეში ვისხო სანაგუეში ბატონო გოგო ბოლოს კინორეჟისორს და ოცნებების სასაფლაოს ავტორს ნერვებმა უფრო უმტკნა და შეურაცხყოფაზე გადავიდა სანაგუეში საროსკი პოში წადის არაჩენი ადიღო მარა ვისთხოვე ჩამოწერა ხა ინდრავასთან ამ შეხვედრას 5 დღე ველოდით გვემალებოდა ორჯერ მივედით სახლში.